მოდი ახლა ჩვენ სანამ დღევანდელ ვიდეოზე გადავალთ, პირველ რიგში გილოცავთ ახალ 2026 წელს. გისურვებთ ბედნიერებას ცხოვრებაში. ყოველივე თქვენი ოცნების ახდენას 2026 წელს და რაც ყველაზე მთავარია და რასაც ფულით ადამიანი ვერ იყიდი, გისურვებთ ჯანმრთელობას თქვენს საყვარელ ადამიანებს და თქვენი ოჯახის წევრებს. მეგობრებო, დაე თქვენი ოცნებები, რაც 2025 წელს ვერ ახდა, 2026 წელს აღხდარიყოს და არა მარტო თქვენთვის, მთლიანად საქართველოსთვის ყოფილიყოს სრული დამოუკიდებლობის, სრული კეთილდღეობის და სრული ბედნიერების წელიწადი, რომელიც ჩვენ ქვეყანას კიდევ და კიდევ უფრო გააძლიერებს. გაგიმარჯოთ. საერთოდ შამპანიურები, ღვინოები და გენიმი არ მიყვარს, უფრო სპირტიანები მიჩვენია, მაგრამ რახან ტრადიცია ასეთია, დავიცო ტრადიცია. მოკლედ, ეხლა რა ხდება მეგობრებო? მართალია დღესასწაული გვაქვს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა მოხდა ბოლო პერიოდში, რომელიც ეხება საქართველოს-აზერბაიჯანის ერთგვარ მწვავე წითელ ხიდს და მწვავე ურთიერთობებს, რომელიც ბოლო ერთი თვის განმავლობაში გამოიხატა სხვადასხვა ტარიფებისა თუ ესე ვთქვათ დიპლომატიური გამწვავების ფონზე, რომელიც გარკვეულწილად ნაწილი იყო აზერბაიჯანიდან მომდინარე, რომელმაც წამოაყენეს საკუთარი ინტერესები და მოულოდნელად დაძაბეს საქართველოსთან ურთიერთობა. და ნაწილი მეორე იყო, რომ საქართველოს რაღაცებში დათმობა გაუკეთა, მაგრამ ეხლა ჩვენ უნდა დავსვათ კითხვა. სად არის აქ ძაღლის თავი დამარხული, რადგან აზერბაიჯანი თავისი ნებით ამ გადაწყვეტილებას რა თქმა უნდა არ მიიღებდა. აქ არის თურქეთის ფაქტორი. და რატომ არის აქ თურქეთის ფაქტორი? იმიტომ რომ საქართველო გახდა ისრაელის ერთადერთი მოკავშირე მთელს ამ რეგიონში, რამაც გარკვეულწილად მდგომარეობა ოდნავ დაძაბა. მეგობრებო, დღეს ჩვენ ამ პოლიტიკურ, რეგიონალურ დაძაბულობაზე გვექნება საუბარი, განვიხილავთ თუ რეალურად რა მოხდა აქ, რას უნდა ველოდოთ, იმიტომ რომ ბევრი გამომწერი მწერდა ამის შესახებ, რომ ყურადღება ამაზე გამემახვილებინა და ეს იყოს სწორი, ასე რომ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გაუზიარეთ ვიდეო მეგობრებს და რავი, სრული შემთხვევაში შეგიძლიათ დონაცია გაკეთოთ, რომელიც აღწერაშია მითითებული. ეხლა საიდან დაიწყო მეგობრებო ეს ყველაფერი, ცოტა ღრმად წავიდეთ. ეხლა უყურეთ, საქართველოს-აზერბაიჯანის ურთიერთობები ყოველთვის გამოირჩევა ძალიან მყარად მდგომი დიპლომატიითა და სხვადასხვა სავაჭრო თუ ეკონომიკური კავშირებით. რატო? იმიტომ რომ საქართველოში გადის სხვადასხვა მილსადენი, რომელიც მოდის კონკრეტულად აზერბაიჯანიდან, რაც საჭიროებს ერთგვარ სადერეფნო სამკეთილმეზობლო ურთიერთობების მუდმივ, ესე ვთქვათ, ასპექტს, რომელიც იქნება გარკვეულწილად მყარ ინტერესებზე დაფუძნებული, რომ მაგალითად აზერბაიჯანი და საქართველოს გავლით, ბაქო-თბილისი-ჯეიჰანი, ბაქო-თბილისი ერზრუმი მაგალითად, ეს მისადენება, რომ ყველაფერმა კარგად ჩაიაროს, მაგრამ ზოგადად ეხა აზერბაიჯანის მხარეს არ ახასიათებს პოლიტიკური დესტაბილიზაციის სამე შემოტანა. და ეს ჩვენ სად ვისწავლეთ? ხო, ეს ჩვენ ვისწავლეთ მაგალითად იმ პერიოდში, როდესაც აზერბაიჯანს ჰქონდა კონფლიქტი სომხეთთან, ხო? და ეს იყო ძალიან საინტერესო მომენტი, რომ თუნდაც იმაზე რა ქვია, ყარაბაღის საკითხიც კი გადაწყდა თურქეთში. ეხსოვებათ ეს პერიოდი, როდესაც ეს 2017 წელი, როდესაც ერდოღანმა ალიევი ჩაიყვანა თურქეთში და თქვა ესეთი რამე, რომ ეს არის ორი სხვადასხვა სახელმწიფო, რომელშიც ცხოვრობს ერთი ხალხი. და რომ მას უნდა კონდეს ყოველთვის თურქეთის იმედი ნებისმიერ სამხედრო, ესე ვთქვათ, ლოჯისტიკურ თუ სხვადასხვა ეკონომიკურ, ესე ვთქვათ, დახმარებებში, რადგანაც აზერბაიჯანელი ხალხი იგივეა, რაც თურქი. ეს განაცხადა ერდოღანმა. ეხლა უყურეთ, ერდოღანი ზოგადად მართლა არ გამოირჩევა სიტუაციის დაძაბვით არასდროს. თუ ეს არ აიძულეს ზალით, რომ მაგალითად გააკეთოს. ეხლა მე რატომ აქვს ეჭვი იმის, რომ აზერბაიჯანიდან მომდინარე ეს ეგრეთ წოდებული სატარიფო ომი, რომელიც გამოცხადა საქართველოსთან და ეს ძალიან მალე მოგვარდა კიდევაც, იმიტომ რომ ეს არ გადავიდა მაგალითად მწვავე ფორმებში, ეს იყო პროვოცირებული და ხელოვნურად შექმნილი ჩემის ღრმა რწმენით თურქეთიდან. და რატომ გონია ასე? ბოლო 6 თვეში საქართველო მნიშვნელოვნად დაახლოვდა ისრაელის სახელმწიფოსთან. რაც გამოხატულია ამჟამად საქართველო-ისრაელს შორის დადებული სამოკავშირეო სტრატეგიული თუ პარტნიორული შეთანხმების ფონზე, მათ შორის სოფლის მეურნეობა, თავდაცვა, უსაფრთხოება, ისა რა ქვია, დაზვერვა, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს გეკა გელაძე იყო ისრაელში ჩასული, მაკაბოჭორიშვილი იყო ისრაელში ჩასული, ასევე ოფიციალური ისრაელის დელეგაცია იყო ჩამოსული საქართველოში, ეროვნული უსაფრთხოების უფროსი დავით ბენგვირი და ძალიან მრავალი ურთიერთობა და რაც ეხა დაგვირგვინება ჩვენ ველოდებით, რომ საქართველო-ისრაელი დაგვირგვინებენ ერთმანეთში სავაჭრო კავშირებს უკვე, რა ძალიან მნიშვნელოვანია ორივე მხარისთვის.
ამ ფონზე, როდესაც ისრაელს ყავს ერთადერთი მოკავშირე მთელს ამ რეგიონში, რატომ რუსებთან აქვს ძალიან ცუდი ურთიერთობა, ირიბად ხა პირდაპირ არა, მაგრამ ირიბად დიპლომატიური ომი გამოცხადებული აქვს, იმიტომ რომ ჰამას წლების განმავლობაში როგორც ჩანს, გარკვეულწილად არის ამის წყაროები, რომ თავად რუსეთი აფინანსებდა ირანს, ირანი შემდგომ ამ ჰამას და ესე ვთქვათ, ეს ირიბი ომი მათ შორის, ესე ვთქვათ, ჰიბრიდული და ასიმეტრიული ომი მათ შორის გაჩაღებულია. ასევე ძალიან დაძაბულობა აქვს თურქეთს და ისრაელს თვითონ. და რაში გამოიხატება ეს ყველაფერი? გამოიხატება იმაში, რომ კვიპროსთან და საბერძნეთმა ბიბი ნეთანიაჰუმ რამოდენიმე ხნის წინ დადო შეთანხმება, რომელიც მოიაზრებს სამოკავშირეო, ესე ვთქვათ, შეთანხმებას, რომელიც მიმართული რა თქმა უნდა პოტენციურად თურქეთის წინააღმდეგ. რატო თურქეთის? თურქეთის პრეზიდენტი რეჯეპ ტაიპ ერდოღანი გამოირჩევა ძალიან ხშირ შემთხვევაში და თითს უქნევს ისრაელის მთავრობასა და სახელმწიფოს, რომ მან უნდა შეწყვეტოს პალესტინელი ხალხის ხოცვა, ბლა ბლა ბლა, ძალიან ბევრი ესე ვთქვათ, ეხა ძირითადად პოპულისტურია ეხა რასაც ერდოღანი აცხადებს ხოლმე, მაგრამ ის რომ ღია მუქარები არსებობს ისრაელის სახელმწიფოს მიმართ თურქეთიდან, ეს ცხადია. ეხა ვერ ვიტყვი იმას, რომ სომხეთს აქვს ისრაელთან კარგი ურთიერთობა, ეს ბლეფია რა თქმა უნდა, მაგრამ აი აზერბაიჯანსა და ისრაელს განსხვავებით თურქეთისგან აქვთ, მათ შორის 40%-იანი ნავთობი აზერბაიჯანიდან მიდის ისრაელში. ეს აქამდე მეც არ ვიცოდი, სულ ახალ-ახალს გავიგე და რას ნიშნავს ეს ყველაფერი, რომ საკუთარი ნავთობის 40%-ს აზერბაიჯანი ყიდის ისრაელთან. მაგრამ ეხა უყურეთ, რახან ჩვენ ვიცით, რომ მატერიალური სამყარო არის აზერბაიჯანი და მეტაფიზიკა არის მისი თურქეთი, რას იმას ნიშნავს, რომ თურქეთს თუ მოუნდა ხელოვნურად ის ჭყალებში რო თქვა, ჩერეს აზერბაიჯანი დაძაბავს ნებისმიერ ქვეყანას და ურთიერთობა ეს ცხადია. და მეც სწორედ ეს გონია, რომ საქართველოსა და ისრაელის ესე ვთქვათ, დაძმობილება პოლიტიკაში, იმიტომ რომ ხა ისრაელის ის ინტერესი აქვს, რომ ირანთან ყველაზე ახლოს არის და მათ შორის არ გამოურიცხავ იმ ფაქტსაც, რომ ირანი მიაწვა აზერბაიჯანს, იმიტომ რომ ირანი პირდაპირ ესაზღვრება, ძალიან ბევრი შეთანხმება აქვს დადებული ერთმანეთთან, მათ შორის სამხედრო შეთანხმებები. და ძალიან მაგრად მიაწვა ჩემი ასეთ ოფიციალურ ბაქოს, რომ საქართველოს ესე რომ გაიჯეჯილა სიტყვაზე და დაალაგა ისრაელთან, ეს მაინც კარგი არ არის. იმის ფონზე რომ ხა ჩვენი ხელისუფლება ამჟამად ინარჩუნებს ისრაელთან და ირანთან თანაბრად ძალიან კარგ მდგომარეობას და კარგ დიპლომატიურ ნოტებს. რატო ეხა რაში გამოიხატება, რომ ეხა მე მახსოვს რომ ყობახიძე იყო ირანში ჩასული და ის იყო უბრალოდ პატივის მიღება როგორც ჩვენი მეზობლის, რა თქმა უნდა და ამ რეგიონში არსებული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქტორის, ესე ვთქვათ, ცერემონიალური ხასიათის მაშინ რა ქვია, წვეულებაზე ჩვეულებრივი მონაწილეობის მიღება, არაფერი მაგას დატვირთვა არ ქონა სერიოზული და ასევე საქართველოს აქვს ძალიან კარგი ურთიერთობა ისრაელთან. ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ დავალაგეთ ირანთან და ისრაელთან, რაც არის უიშვიათესი პოლიტიკური მოვლენა. უიშვიათესი, რომ შენ ერთდროულად ირანთან და ისრაელთან დაალაგებული ქონდეს და ეხა ისრაელის წარმომადგენლობა აქ ჩამოდიოდეს და მათ შორის ირანის წარმომადგენლობასაც ღია ჩამოდიოდეს და ამაზე არც ერთ მხარის პრეტენზია არ ქონდეს. ეს არის დიპლომატიური ჰაი-კლასი, რასაც ამჟამად საქართველოს ხელისუფლება მართლა აკეთებს ძალიან კარგად. ეხა მე რატომ გონია ამაში ყველაფერში ის, რომ ეს კიდევ უფრო ხელოვნურია, რომ აქ არის ერთი თურქეთი, მეორე ეს არის ირანი, რომელიც ეხა დაგისახელე და ვიმშელე კიდევაც, რომ რატომ გონია თურქეთი და აგიხსენეთ ეს მიზეზი და ასევე რატომ გონია ირანი, ამაზე უკვე პირდაპირ პროპორციული არგუმენტებია, იმიტომ რომ ირანს პირდაპირ ომი ქონა ისრაელთან და ეხლაც კი ორივე მხარე ერთმანეთს ემუქრება, რომ ცეცხლი დღე-დღეზე განახლდება. და მესამე ვარიანტი ეს არის რუსეთი. რუსეთი ეხა ხო ხდებით ეხა შენ როდესაც მოკავშირე გიჩნდება რუსეთთან თითქოს რაღაც ისტორიული ვალდებულება არსებობს, რომ შენ უნდა აიღო რაღაც ერთგვარი დაბრო მათგან, რომ ოკეი, შენ უნდა კონდეს მაგალითად ურთიერთობა კარგი ისრაელთან და ამაზე თუნდაც რუსეთს უნდა კითხო, რა სისულელეა, ხო? და რატომ გონი ეხა რომ აქ რუსეთის ფაქტორიც არის? აქ არის მეგობრებო ძალიან რთული გეოპოლიტიკური შეჯახება. აქ ეჯახება თურქულ, აზერბაიჯანული ინტერესები კონკრეტულად რუსეთის ინტერესებს. ევროკავშირის გარკვეულ ინტერესებს აზერბაიჯანი ატარებს. იმიტომ რომ მაკედან გადის ტვირთბრუნვა და ისინი და პირდაპირ ალიევთან უდევს შეთანხმება უკვე ევროპას, რაც იმას ნიშნავს, რომ ალიევს აქვს პასუხისმგებლობა ევროპიდან და მიხვდა რომ ეხა რუსეთი და მეორე ფრონტი ვერ გახსნა ევროპამ, რაც უნდათ რომ მეორე ფრონტია გაიხსნათ. მიხვდნენ იმას, რომ საქართველოს თავრობა ვერ ჩაითრიეს მაგომში, ეგ მეორე მიზეზი. მესამე რომ სომხეთთან ჩვენ გვაქვს ასევე ძალიან კარგი ურთიერთობა, იმის ფონზე რომ აზერბაიჯანთან ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს. და მეოთხე თურქეთი რომ თურქეთთან რომ ჩვენ დავდეთ სხვადასხვა სამოკავშირეო შეთანხმებები,
მათ შორის ეხა პრემიერი რო იყო ხო ჩასული წინა უკვე წინა წლის ზაფხულს და მათ შორის შემდგომ ყაველაშვილი ხო მათ ჩვენ იმდენი ესე ვთქვათ შეთანხმებები გავცვალეთ რაც გვაძლევს იმის საფუძველს ჩვენ რომ ვთქვათ რომ თურქეთთან გვაქვს ასევე ძალიან ნორმალური დალაგებული ურთიერთობა სავაჭრო საკითხებში განსაკუთრებით ხო უზარმაზარი რაოდენობის რამე შემოდის თურქეთიდან საქართველოში და ასევე ძალიან დიდი რაოდენობით გადის არა მარტო საქართველოსდან არამედ ტრანზიტულად მაგალითად ყაზახეთი, ყირგიზეთი, აზერბაიჯანი და სხვადასხვა ქვეყნებიდან ესე ვთქვათ როგორც ეგდვარი კორიდორი საქართველოს ამ შემთხვევაში ასრულებს საკუთარ ფუნქციას. ანუ ერთადერთი გზა ეხა რომ შენ დაგიძაბოს სიტუაცია არის ხელოვნური ესე ვთქვათ კონფლიქტების ესკალაცია, მაგრამ ეხა არ მინდა შეგაშინო და გითხრათ რომ აქ რაღაც საომარი საფრთხეები არსებობს, ეს რა თქმა უნდა ეს არ არის, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც ჩვენ ცხოვრობთ 21 საუკუნეში, ანუ რეალიზმის, პოსტ-რეალიზმის ეპოქაში, სადაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფულს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბიზნესს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ენერგორესურსებსა თუ ერთგვარ კორპორაციებს, აქედან გამომდინარე აზერბაიჯანი არის მათი კოზირი. რომ ჩვენ გარკვეული სატარიფო ომი გამოგვიცხადო, ხო? ხა მაგალითად რომ მოვიყვანოთ, ხა რა განსხვავებაა იმ კონფლიქტში, რაც ამჟამად ვინდირობს ამერიკა ჩინეთს შორის, ასევე ამერიკა ევროკავშირს შორის რა არის, ხო? სატარიფო ბრძოლა. მათ შორის არა მარტო ამერიკა, კანადა, ამერიკა, მექსიკა, ხო? უზარმაზარი რაოდენობის ტარიფები დადო ამერიკა. ეხა ეს რას ნიშნავს, მეგობრებო? ანუ ადრე წინა საუკუნეებში რო იყო, მაგალითად მე შენ არ დამევასებოდი და ხო, ავდგებოდი, გამოვიდოდი, დაგბომბავდი, ხო? ეგ პოლიტიკა აღარ არის. ომი არის უკვე უკიდურესი ზომა, რომ შენ მიმართო, რომ რაღაც მაგალითად კონფლიქტების ესკალაცია ან კონფლიქტების პირიქით პრევენცია შეძლო, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში სატარიფო ომი არ ჩამოუვარდება მას. რადგანაც ეს პირდაპირ უტყავს ქვეყნის შიდა ეკონომიკას, ქვეყნის ბიუჯეტს, DGG, სატარიფო, სააქციზო, საბაჟო, ძალიან ბევრი რაღაც არის, ხო? იმიტომ რომ აქ ტვირთმა რო გაიაროს ხო გარკვეული სარგებელი ხო ქვეყანას რჩება, იმიტომ რომ შენი ტრანსპორტის სარგებლობს, შენი იმით რა ქვია, გზით სარგებლობს, შენი საბაჟოთი მსახურობს და სხვადასხვანაირი იმ სერვისებით, რომელიც ამჟამად შენ ქვეყანაში გაქვს. და შესაბამისად, აქ ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ უნდა დავფიქრდეთ იმაზე, რამდენად უნდა კიდე ევროპას, რომ ეს ხელოვნურად გაკეთებული, ანუ ხელოვნურად გაკეთებადი, ისე თქვა რა ქვია, კონფლიქტების პრევენცია, კონფლიქტების ესკალაცია შეუწყოს ხელი. ესაც ძალიან მნიშვნელოვანი. ხო. და მე ვფიქრობ, მე ესეთი დასკორა გამოვაქვს აქედან, რომ ეს ყველაფერი არის ხელოვნურად შექმნილი, რეალურად, იმიტომ რომ საქართველოს აზერბაიჯანს ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა, ასევე ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა ჩვენ პრემიერსა და ილჰამ ალიევს, აზერბაიჯანის იმას, ანუ არ არსებობს არანაირი მიზეზი, რომ აქ დაიძაბოს ძალიან ცუდად, მაგრამ ვინაიდან და რადგანაც აზერბაიჯანიც კი ბევრ რაღაცაში ევროპას გამოჭერილი ყავს და მათ შორის იმ მილსადენებით, რომელიც იქ გადის და გარკვეული სახის პასუხისმგებლობები რო აიღოს, ხო, იქიდან, რა ქვია, ევროპიდან. ოფიციალურ ბაქოზე მაქვს საუბარი. აი მანდ არ მივიღოთ ჩვენ ძალიან ესე ვთქვათ რამე სავალალო შედეგი. ან რამე ხელოვნური ესკალაცია და გაფრთხილება. ეს ყველაფერი კიდევ გარკვეული სახის ეჭვებს ბადებს იმასთან თუ როგორ ჩამოვარდა საქართველოს საზღვართან ის თურქული თვითმფრინავი, რომელიც იყო აზერბაიჯანიდან აფრენილი. ჯერჯერობით ბოლომდე მაინც არ არის გამოკლებული რა მოხდა მაშინ, მაგრამ ესეც გარკვეულ კითხვებს აჩენს. ამიტომ ეხა იმის ფონზე რომ ეხა საქართველოს ისრაელთან დაალაგა და ამის გამო ეხა რეგიონში წამოგიხსნა ყველა რატო გაქვს ისრაელთან დაალაგებულიო ეს სწორად არ მიმაჩნია იმიტომ რომ ისრაელთან მართლა საჭირო ურთიერთობა განსაკუთრებით უსაფრთხოების საკითხებში იმიტომ რომ ისრაელს აქვს საკმაოდ დახვეწილი უსაფრთხოების ტექნოლოგიები მათ შორის ისრაელის ტექნოლოგიური შკალა საერთო ჯამში მოდის ძალიან მაღალ კოეფიციენტებთან და ძალიან მაღალ სტატისტიკებთან ასევე ჩვენ მქონდა 2008 წლამდე ისრაელთან პირდაპირ შეთანხმება გვედო სამხედრო იარაღის შესყიდვის სამწუხაროდ 2008 წლის შემდგომ გაუქმდა იმედი მაქვს აღდგება იმიტომ რომ ძალიან მაღალი ტექნოლოგიის შეიარაღება გააჩნიათ ებრაელებს და აქედან გამომდინარე მე მგონია რომ ისრაელთან პოზიტიურია ჩვენი ურთიერთობები იმიტომ რომ ისრაელთან ჩვენ თუ დავალაგებთ ჩვენ ვალაგებთ ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ეხა ეს რამხელა მხარეა აქ და რამხელა deep state და mid state და როგორ არის სოფლიო ორ ნაწილად გაყოფილი და რაზეც არაერთხელ მაქვს ნასაუბრები ეს კიდევ ცალკე თემა. ამიტომ ტექნიკურად ბაბლი ეხა რომელშიც ჩვენ უნდა მივისწრაფოდეთ ეს არის რა თქმა უნდა ამერიკა ისრაელის რომელსაც გამოცხადებული აქვს ომი ევროპასთან. იმიტომ რომ სოფლიო უკვე დაყოფილია ორ ნაწილად რა ეს არის ამერიკული ბანაკი ეს სიონისტების ბანაკი და მეორე ანგლოსაქსები. ანგლოსაქსებთან არიან ევროპა და ჩინეთი. ანუ ევროპა და ჩინეთი არის კონფრონტაციაში რუსეთ, ამერიკა, ისრაელთან. ანუ საერთო ჯამში ესე რომ წარმოვიდგინოთ. იდო ტექნიკურად ეხა ამერიკა და რუსეთი რასაც ეხა აკეთებენ და რაც ეხა ტრამპა ზელენსკი ჩაიყვანა და მარალოგოში გოლს თამაშობდა იქ და რაღაცა აი აბსოლუტურად არასერიოზულ დამოკიდებულებას მივიღე და მათ შორის ხედავთ იმას რომ კონფლიქტი არ სრულდება, რაც იმას ნიშნავს რომ რუსეთი სპეციალურ სამხედრო ოპერაციას ბოლომდე მიიყვანს, ანუ აქედან გამომდინარე ჩნდება ერთადერთი აზრი რომ ამერიკა და რუსეთი შეთანხმებულად მოქმედებენ.
და ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ. ეხლა კიდევ გამოიწება ამაზე მე ვიდეოს კიდევ ერთხელ ჩავწერ და განახებთ კიდევ რამდენი დამთხო არსებობს იმათ შორის, რომ ამერიკა და რუსეთი აკეთებენ ერთი და იგივე საქმეს. ეს ბრძოლა მიმართულია კონკრეტულად ევროპისა და ჩინეთის მიმართ, იმიტომ რომ ჩინეთი საკუთარ ტვირთს, საკუთარ წარმოებას ყიდის ევროპაში. საკმაოდ ზვირად. ამიტომ ძალიან საინტერესო წელი გვერდის. ხა არ მინდოდა ესეთი როგორ ვთქვა ბოჰემური და ისეთ სტილში გამოსულა და ძალიან დაწებული დღევანდელი ვიდეო რომ მაინც ახალი წელია და მაინც ბედნიერი დღეა, მაგრამ ეს კონფლიქტი საჭიროებს ყურადღებას, მეგობრებო, ყურადღება არის მნიშვნელოვანი აქ. ჩვენ უნდა მივაქციოთ ამ კონფლიქტს, რომ ჩვენ არ უნდა დავძაბოთ რეგიონში ურთიერთობები რომელიმე სახელმწიფოსთან. ერთადერთი საფრთხე რაც არსებობს, ვიღაცამ ხელოვნური გზით ესკალაციის პროვოცირება არ შეძლოს, რამაც შეიძლება მე სავალალო შედეგები გამოიწვიოს არა მარტო ჩვენთვის, ორივე ქვეყნისთვის. რავი, ღმერთმა დალოცოს საქართველო, ღმერთმა დაგლოცოთ თქვენ. ეს მინდოდა დღევანდელ ვიდეოში მეთქვა, საჭირო იყო და მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩემი აზრი გამომეხატა საქართველოს ამჟამინდელ რეგიონალურ მდგომარეობაზე. ასე რომ დალაიქეთ მეგობრებო ვიდეო, გაუზიარეთ მეგობრებს და კიდევ ერთხელ გილოცავთ შობა ახალ წელს, ღმერთი იყოს თქვენი ფარველი და მთელი საქართველოსი. დროებით.